მაგათ ჩანს, რომ მთელი ამ წლების განმავლობაში ზურაბ ლობჟანიძე მუდმივად ცდილობდა, რომ დაუსაბუთებელი ქონება, რომელიც მან ქართულ ხალხთა სახელმწიფოს მოპარა, ჯერ კიდევ მაშინ, როდესაც ის მარნეულის დირექტორი იყო და ჩამოერთვა მას ეს ქონება სასამართლოს გადაწყვეტილებით, ის მუდმივად ცდილობდა, რომ ეს ქონება როგორმე ისევ ხელში ჩაეგდო და ამისათვის არაერთ თვალთმაკრულ გარიგებაში შედიოდა, რაც თვითონ სასამართლოს განაჩენით არის დადასტურებული. ეხლაც ამ სასამართლოზე გამოდიან მოწმეები, მისი ახლონათესავები, ოჯახის წევრები, ყოფილი ადვოკატები, რომლებიც გამუდმებით ხაზს უსვამენ იმას, რა პატიოსანი კაცი იყო ზურაბ ლობჟანიძე და როგორ ეწოდა უსამართლოდ მას სახელმწიფო. რაც საზოგადოებამ ძალიან კარგად იცის, რომ ეს ასე არ არის და ვინც კი წაიკითხა სასამართლო განაჩენს, აი ამ კვარიათის საგარეო დაკავშირებით დარწმუნდება, რომ საქმე გულს ადამიანთან, რომელიც კორუფციის გზით შევარდნაძის პერიოდში ლევან მამალაძის ხელშეწყობით შოულობდა და ფლიფავდა სახელმწიფო ბიუჯეტს და ეხლა შვეიცარიიდან ცდილობს თვითონ და სამართლიანობის აღდგენას.